დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის ვაკანტურ ადგილზე კონკურსი გამოცხადდა. განცხადებების მიღება 2013 წლის 18 თებერვლამდე იქნება შესაძლებელი. საკონკურსო კომისიის წევრები აცხადებენ, რომ ვაკანტური ადგილის დასაკავებლად სურვილი ჯერ არავის გამოუთქვამს. ამ დროისათვის დუშეთის გამგებლის მოვალეობას ქართული ოცნების აქტივისტი რეზო ყარმაზანაშვილი ასრულებს. გამგებლის თანამდებობა კი ვაკანტური მას შემდეგ გახდა, რაც წინასაარჩევნოდ გიორგი აბაშვილმა სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადება დაწერა და საპარლამენტო არჩევნებში მიიღო მონაწილეობა. კონკურსი გამოცხადდა წინა თვის 28 რიცხვში. განცხადება შეტანილი იქნა და საბუთების მიღება უკვე დაიწყო 4 რიცხვიდან, ამ თვის 20 რიცხვიდან. ჯერჯერობით საბუთები არ არის შემოტანილი. ვადა გახლავთ ამ თვის 18 რიცხვის ჩათვლით. შეიქმნა ამასთან დაკავშირებით საკონკურსო საატესტაციო კომისია. კომისია განისაზღვრა 7 კაცის შემადგენლობა 7 კაცით და თითოეული კომისიის თითოეული წევრი გრძნობს უდიდეს პასუხისმგებლობას, ძალიან რთული სამუშაოა.